რეზოლუცია წაიღე. ხელოვნური ინტელექტის გამოყენება პრობლემა არ არის, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ სხვის ნამუშევარს ასაღებ შენს ნამუშევრად. ამით შენს განვითარებას აფერხებ. შეიძლება ქულა მიიღო, მაგრამ შენ რას სწავლობ ამ დროს? ალბათ ეს სიტუაცია თქვენთვის ნაცნობია, ერთი ღილაკი და ნაშრომი მზად არის. გამოიყენეთ AI როგორც ინსტრუმენტი იდეებისა და კვლევისათვის, ისე რომ თქვენ დარჩეთ თქვენი საკუთარი ნაშრომის ავტორად. პლაგიატი მოქმედებს განათლების ხარისხზე, ის აფერხებს სტუდენტის განვითარებას და აზიანებს ინსტიტუციის რეპუტაციას. პლაგიატი სხვისი შრომის მოპარვაა. ხელოვნური ინტელექტი ინსტრუმენტია და არა ავტორი. პლაგიატი კლავს კრეატიულობას. ნუ დაარღვევთ აკადემიურ კეთილსინდისიერებას. დაიხმარეთ ტექნოლოგია სწავლაში და ნუ ჩაანაცვლებთ საკუთარ აზროვნებას. იყავი ავტორი და არა გადამწერი.